Denat Gaiser da stipendiis miigebis msurvalta raodenoba boluzlebs tu shevadarebt da ra gavlena ikonia am qolaperze koronavirusma. Მოგახსენებთ, რომ საბედნიეროდ ინტერნაციონალიზაციაზე დიდი გავლენა კორონავირუს არ მოუხდენია, ასევე არ მოუხდენია არანაირი გავლენა მომართვიანობაზე, განათლების საერთაშორისო ცენტრში, როგორც იზრდებოდა ყოველწლიურად 10-14%-ით მომართვიანობა, სწორედ ესეთივე ტენდენცია შევინარჩუნეთ. თუმცა მინდა ვთქვა, რომ ჩვენს შარშანდელ შერჩეულ სტუდენტებს შედარებით უფრო სხვაგვარი ბედი ერგოთ ინტერნაციონალიზაციის თვალსაზრისით, იმიტომ რომ 600 სტუდენტმა, თუმცა 150 atidan, magram mains 600 studentma archia kveqanashi darchena da pirveli semestris distantsiurat gavla. Sakartvelodan. Sakartvelodan distantsiurat gavla, tumtsaga ukve meore semestri sheuertnen taviant universitetebs, ikqo es Evropashi tu Amerikashi. Ase rom rom sheva jamot. Miukhedavot imisa rom bevri sirtule gamoitzria koronam, internatsionalizatsiis tvalsazrisit da gansakutrebit samagistro da sadoktoro saphekhurze stavlisas, chven studentebs es didat arugrznien. Da, iar aici sunt tavari criteriume, birom, lispi, haduitat, smuhtam, studente, bișercheva, cu ena senta, se vesama gistroda sa doctoro, olozem meti, romeli, mimartule, biti, ciarbopta, stipendii, smiga, bispus, rotaraude. Mogar se nept, ISV, rogor, sunt telsum soplioși, asta e sakartveloși, asta e trebuie să arteșe rusocentris comisii, tu smișnulovania, da, inahon potenția, aplicancita, da, inahon istu, ra, siketes, ra, halunarčova, șeidens, aplicanti, istavis, raut. Am zis, da, am zis, da, am zis, da, მეტი დიდი რაოდენობით, რა თქმა უნდა, სამაგისტრო პროგრამები ფინანსდება. Მოგახსენებთ, რომ უმაღლეს განათლებაში სამსაფეხურიანია დღესდღეობით უმაღლესი განათლება, ეს არის საბაკალავრო, სამაგისტრო და სადოქტორო საფეხური. საბაკალავრო ნაკლებად ფინანსდება მთელ მსოფლიოში საერთაშორისო ინსტიტუციებით, მაგრამ უფრო ხანმოკლე დაფინანსებებია ხოლმე ერთ სემესტრიანი ან ერთწლიანი, ხოლო სამაგისტროზე კი უკვე ქვეყნები ზრუნავენ სახელმწიფო დაფინანსებით, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ესეთი ქვეყნებიც ბევრი არ არის. საქართველო ერთ-ერთი ესეთი დიდი წარმომადგენელია ამ ქვეყანათა სიაში, თავისი GDP-დან გამომდინარე საკმაოდ დიდი თანხა იხარჯება ამ სტუდენტების დაფინანსებაზე სამაგისტრო დონეზე. რაც შეეხება სადოქტოროს, უფრო მცირეა ხოლმე მომართვიანობა, თუმცა მე ვერ ვიტყვი, რომ სტატისტიკურად ვისაც ვაფინანსებთ მხოლოდ ესენი მიდიან უცხოეთში სადოქტოროზე სასწავლოთ, ამდენად სადოქტორო სტიპენდიებს თვითონ უნივერსიტეტებიც უხვად არიგებენ. Vin ședis comisiei șemat, că un bășe vin țigăp, ca dați scoatele bas, tu vin da mi-i rost. Stilul optron comisia, o tuis partospect smuicab, des sa zoga doebis, are sam tarob organizații, dați rebuli, dam tarobuli sa ministroebit. Uțuleli, e șemat, că un lobe tu uțule pe care o zleu. Comisia, rogor, s-a tot cesie setia, da uțereli cesie setia, nu s-a mut stati procente, unde și narciune buli. Knas comisie, si mi-i stisrum istoriului, mehsiere barda, i cargo sta cotușe, că zlo și adarot, ina cohorta, ahlandel cohorta. 80% îți le bahol me, ჩვენი ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფოკუსი არის ის, რომ ანუ ყურადღებას ვაქცევთ იმას, რომ რაჭირობა მეტი კურსდამთავრებული იყოს ჩვენთან ერთად, ანუ ისინი, ვინც 2-3 წლის წინ ჩვენგან დაფინანსდნენ, ისევ დაუბრუნდნენ კომისიას და უკვე კომისიის ანუ შერჩევაში სხვა მხრიდან მიიღონ მონაწილეობა. Ეს საინტერესო რა მიმართულებებზე არის ყველაზე დიდი მოთხოვნა სპეციალობას გულისხმობ. Მინდა გითხრათ, რომ ტრადიციულად ყველა პოსტსაბჭოთა ქვეყანაში დიდი მოთხოვნა არის მენეჯმენტზე და იურისპრუდენციაზე, თუმცა საქართველოში ბოლო ხანებში გამოიხატა ძალიან საინტერესო ტენდენცია საგანმანათლებლო მიმართულებით მოდის ბევრი აპლიკანტი. STEM-ი გამომდინარე იქიდან, რომ დიდ ინტერესს წარმოადგენს ქვეყნისთვის, STEM-ის მიმართულებითაც ბევრი ყვავს აპლიკანტი, თუმცა მოგეხსენებათ, რომ სამაგისტრო და სადოქტორო ხარისხზე დივერსიფიცირებული ლად რომ იყოს სტუდენტი წარმოდგენილი საბაკალავრო დონეზე, უნდა ქონდეთ უფრო მეტ და სხვადასხვა სპეციალობაზე სწავლის საშუალება. ხოდანია, 2014 წლიდან არის ეს პროგრამა, რომ რამდენდაც ჩემთვის ცნობილია. როგორია შედეგები? ეს ადამიანები, ვინც გაიარეს სხვადასხვა საფეხური მაგისტრატურის სადოქტორო და ასე შემდეგ, დაბრუნდნენ ჩვენს ქვეყანაში, აქ განაგრძეს კარიერა. Მოგახსენებთ. Როგორც ასეთი
განათლების საერთაშორისო ცენტრს არ აქვს დასაქმების მექანიზმები. Თუმცა იმისთვის რომ აპლიკანტი დაბრუნდეს და უკვე შეფასდეს მისი როგორც პროფესიონალის ასე ვთქვათ მუშაობა, ამისთვის საჭირო არის სწორედ მათ დასაქმებას გადაავლო თვალი. Ჩვენ გვაქვს რამე კონტაქტი. განათლების საერთაშორისო ცენტრს აქვს აქვს ელამნაი, ანუ კურსდამთავრებულთა ასოციაცია, რომელიც ყოველწლიურად მართავს დასაქმების ფორუმს. Თუმცა ბოლო სამი წელია დასაქმების ფორუმის აზრი ვეღარ დაინახეს კურსდამთავრებულებმა და უკვე კარიერული ფორუმი დაარქვეს. Ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა ვინც ბრუნდება არის დასაქმებული, უბრალოდ შესაძლებელია სხვა უფრო საინტერესო ან უკეთესი სამსახურის წენსვლისთვის. Da, როდის იგეგმება უკვე შემდეგი სასტიპენდიო პროგრამა, როდის გამოცხადდება? Მოგახსენებთ, რომ ცენტრს აქვს 12 სქემა, 12 საგრანტო პროგრამა, აქედან 9 არის სასტიპენდიო სქემა. Ამ ეტაპზე დასრულებულია ძირითადი სქემები, 2 დაგვრჩა მხოლოდ, აი დღეს არის სწორედ სან-დიეგოს პროგრამისთვის შერჩევა და კიდევ დაგვრჩა 1 ერთობლივი პროგრამა. Მოგახსენებთ, რომ ჩვენ ცენტრი ახორციელებს როგორც მხოლოდ სახელმწიფოს დაფინანსებით, ასევე ერთობლივი დაფინანსებით სხვადასხვა სახელმწიფოებთან, ესენი არის უნგრეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, იტალია, საფრანგეთი. ეს პროგრამები დამთავრდა და დაგვრჩა მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად განსახორციელებელი პროგრამა, რომელიც აგვისტოს ბოლომდე დასრულდება, ხოლო ახალი ციკლი პროგრამების უკვე დეკემბერში იწყება.